ეხლა როცა მზიხარ და საკუთარ მარტოობას მისტირი, რაღაცნაირად ემოციური ფონები თან გრძავს, რომ რაღაცა ვერ ხარ ისე, როგორც შენ გინდა რომ იყო. გულის ტკივილი თითქოს იმაზე მეტად არ იყო ყოველდღიურად, ვიდრე შენ ამას ელოდი ამ დროის განმავლობაში. აკვირდები სიტუაციებს და სამართლიანობას ვერსად პოულობ. და ეხლა შენ ამ ვიდეოს თუ უყურებ, მინდა გითხრა, რომ ძალიან მალე შენი თავი საუკეთესო ვერსიას გამოძერწავ. და იცი რაში მდგომარეობს ამ ყველაფრის არსი? რომ შენ უბრალოდ საკუთარ თავთან ის იქნები, ვინც გინდოდა რომ დიდი ხანია ყოფილიყავი. საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია, თავისი ბევრი საინტერესო თვისებით და ის რაღაცები და ის მხარეები თუ შენ თავში არ მოგწონს, არ ნიშნავს, რომ საკმარისად კარგი არ ხარ. გახსოვდეს, რომ შენი თავი თუ გეყვარება ისეთი, როგორიც რეალურად განგებამ ჩაგიფიქრა, შენი გაცნობიერებული ქმედებები თუ შენ უბრალოდ საუკეთესოს მიიღებ სამყაროსგან. და არ დაგავიწყდეთ სამყაროს სარკისებული ეფექტი, რასაც ჩაძახებ, იმას ამოგძახებს. ამის შემდეგ მიიღებ დაფასებას პარტნიორისგანაც, ოჯახისგანაც, ძვირფასი მეგობრებისგანაც და იმ ადამიანებისგანაც, ვისგანაც არც კი ელოდი დაფასებას. მე კი შეგახსენებ, რომ 7-დან 14 სექტემბრის ჩათვლით 50%-იანი ფასდაკლება არის ჩემთან სრულ დიაგნოსტიკაზე და თუ არ ჩაწერილ ხარ და კონსულტაცია გსურთ, შეგიძლია იჩქარო. ადგილები შეზღუდულია..